მოგესალმებით ეთერში ეს და სუტევი საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარიამ ელიავა გაგეცნობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტ ილჰამ ალიევს შეხვდა. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით პირისპირ შეხვედრაზე, რომელიც საქართველოში ილჰამ ალიევის სამუშაო ვიზიტის ფარგლებში გაიმართა, ორი ქვეყნის სტრატეგიული თანამშრომლობის საკითხები მიმოიხილეს. განსახილველ საკითხებს შორის იყო ქვეყნებს შორის ენერგეტიკის, ტრანსპორტის, ლოგისტიკის საკითხებში არსებული თანამშრომლობა. პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ აზერბაიჯანი საქართველოს ერთ-ერთი მსხვილი სავაჭრო პარტნიორია, რომელიც წელს ისტოპ ხუთეულშია. 2023 წელს კი ქვეყნებს შორის ვაჭრობა გაიზარდა 15%. ასევე გაზრდილია ქვეყნებს შორის ტვირთების გადაზიდვის მოცულობა. ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ საქართველო ყოველთვის მზად არის თავისი წვლილი შეიტანოს რეგიონში გრძელვადიანი მშვიდობისა და სტაბილურობის ხელშეწყობისთვის. ნათქვამია ინფორმაციაში. ჯარის ქალაქი დასრულებულია და ჩვენ დღეს საზეიმოდ გადავცემთ ჩვენს საამაყო ჯარისკაცებსა და მათ ოჯახებს ამ ლამაზ ბინებს. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მახათას მთაზე სამხედრო მოსამსახურეებისთვის ჯარის ქალაქში ბინების გადაცემის ღონისძიებაზე განაცხადა. მისივე თქმით, ეს არ იქნება ერთადერთი პროექტი და ანალოგიური პროექტი მალე შეიქმნება. მინდა ვთქვა, რომ ჩვენი სახელმწიფოს ვალია თქვენი სამსახური თავდადება დავაფასოთ მაქსიმალურად. სამხედროების სამსახური არის ფასდაუდებელი და ყველანი მთავრობა ხელისუფლება ვალდებული ვართ მაქსიმუმი გავაკეთოთ თქვენთვის, რომ დაფასდეს თქვენი სამსახური ჩვენი ქვეყნის წინაშე, თქვენი თავდადება და გმირობა. კიდევ ერთხელ ქეთს ვიხდით თქვენს წინაშე, გმირობის წინაშე. თქვენს ოჯახებს მინდა მადლობა გადავუხადოთ, თქვენს მეუღლეებს, თქვენს შვილებს. მინდა კიდევ ერთხელ გისურვოთ მშვიდობა და გამარჯვება, განაცხადა პრემიერ-მინისტრმა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის გიორგი კალანდარიშვილის განცხადებით საარჩევნო ადმინისტრაციამ ყველა რისკი და გამოწვევა შეისწავლა არჩევნების ახალი ტექნოლოგიური წესით ჩატარებასთან დაკავშირებით, რათა 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები მაღალ პროფესიულ დონეზე ევროპული და საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით ჩატარდეს. მისივე განმარტებით, არჩევნების ახალი წესით ჩატარების პრაქტიკიდან ინტერნეტის კომპონენტი ამოღებულია, რაც იმ რისკებს დააზღვევს, რომლებიც კიბერსაფრთხეებს და კიბერჩარევებს უკავშირდება. ამასთან ზე სიმართლეა თუ არა ის, რომ ბიულეტენის ორჯერ დაზიანების შემთხვევაში ამომრჩეველს აღარ მიეცემა შესაძლებლობა მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, კალანდარიშვილმა განაცხადა, რომ ეს ერთ-ერთი კლასიკური მითია. ორჯერ არასწორად მოთავსების ან ბიულეტენის დაზიანების შემთხვევაში ამომრჩეველს განმეორებით მიეცემა არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა, განაცხადა კალანდარიშვილმა. სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება არჩევნებში ელექტრონული ტექნოლოგიების დანერგვასთან დაკავშირებით კონფერენციას მართავს. სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების ხელმძღვანელის ნინო დოლიძის განცხადებით შუალედური არჩევნების დაკვირვების შედეგად გამოიკვეთა, რომ რამდენიმე გარკვეული შემთხვევების გარდა ახალმა ტექნოლოგიებმა კარგად იმუშავა. მთავარ პრობლემას კი ის წარმოადგენს, რომ აღნიშნულ სიახლესთან დაკავშირებით მოსახლეობა ინფორმირებული არ არის და ამის გამო ხმის მიცემის ფარეულობა იღო. მთავარ პრობლემას ის წარმოადგენდა, რომ ჯერ ამომრჩეველი ინფორმირებული არ არის ამ სიახლეებთან დაკავშირებით. მათი ინფორმირება მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი პრობლემა, რაც ჩვენ დავინახეთ, ის იყო, რომ ხმის მიცემის ფარულობა ირღვეოდა რიგ შემთხვევაში ზუსტად იმიტომ, რომ ამომრჩეველმა შესაძლოა არ იცოდა ეს პროცედურები დასკანირების დროს, განაცხადა ნინო დოლიძემ. ძალიან კარგი შეხვედრა მქონდა აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტ ილჰამ ალიევთან. საქართველო და აზერბაიჯანი კონცენტრირებულნი არიან კავშირების განმტკიცებასა და ეკონომიკური ზრდის გაძლიერებაზე. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სოციალურ ქსელში წერს. როგორც მთავრობის მეთაური აღნიშნავს, ორი ქვეყნის ხალხის საკეთილდღეოდ საქართველო და აზერბაიჯანი პოტენციური ერთობლივი პროექტების გამოვლენაზე მუშაობენ ვაჭრობის, ენერგეტიკის, მდგრადი და ინფრასტრუქტურული განვითარების სფეროებში. ჩვენი ხალხის საკეთილდღეოდ ვახდენს პოტენციური ერთობლივი პროექტების გამოვლენას ვაჭრობის, ენერგეტიკის, მდგრადი და ინფრასტრუქტურული განვითარების სფეროებში. ილჰამ ალიევს დაუდასტურეს საქართველოს მხარდაჭერა რეგიონში ხანგრძლივი მშვიდობისა და სტაბილურობის მიმართულებით, აღნიშნავს ირაკლი ღარიბაშვილი. ქართულ ოცნებას სურს პრეზიდენტი მაქსიმალურად შეზღუდოს, რომ მან ვეღარ შეძლოს ვიზიტების განხორციელება ევროპულ დედაქალაქებში, რომ საქართველოს მხარდაჭერა გაუწიოს ამ ისტორიულ მომენტში. ამის შესახებ ლელოს ერთ-ერთმა ლიდერმა, ბადრი ჯაფარიძემ პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესზე საუბრისას განაცხადა. მისი თქმით, სალომე ზურაბიშვილი ატარებს ქვეყნისთვის სასიკეთო და სასარგებლო პოლიტიკას. ქართული ოცნებით, როგორც მმართველი ძალის მიმართ, მაქვს უკიდურესად უარყოფითი დამოკიდებულება, რადგან ის ატარებს რუსული პოლიტიკისთვის მოსაწონ პოლიტიკას ჩვენს ქვეყანაში. მე ვფიქრობ, რომ სალომე ზურაბიშვილი ატარებს ქვეყნისთვის სასიკეთო და სასარგებლო პოლიტიკას, რადგან ის უწევს ქვეყანას ლობირებას ევროპულ დედაქალაქებში, განაცხადა ბადრი ჯაფარიძემ.
აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტის ილჰამ ალიევის სამუშაო ვიზიტი საქართველოში დასრულდა. მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით ილჰამ ალიევი შოთა რუსთაველის სახელობის თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა გააცილა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე კახა კაკაბაძემ სოფლიო ენოტურიზმის ასოციაციის პრეზიდენტ ჟიზე ანტონიო ვიდალს შეხვდა. როგორც უწყებაში აღნიშნავენ, შეხვედრაზე მხარეებმა საქართველოში ენოტურიზმის განვითარების მნიშვნელობაზე იმსჯელეს. საქართველო ღვინის ქვეყანაა, რომელსაც 8000 წლიანი ისტორია აქვს. ჩვენ ამ ისტორიას განსაკუთრებით ვუფრთხილდებით. ვმუშაობთ ღვინის ხარისხის გაუმჯობესებასა და ექსპორტის გაზრდაზე. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ქვეყანაში ტურიზმი მკვეთრი ნაბიჯებით ვითარდება. ტურიზმი და ღვინის წარმოების წარმატებული ინდუსტრია ჩვენს ეკონომიკას აძლიერებს. ნებისმიერ სფეროში, მათ შორის ენოტურიზმის მიმართულებით საუკეთესო პრაქტიკის გაზიარება განვითარების აუცილებელი და მნიშვნელოვანი პირობაა, აღნიშნა კახა კაკაბაძემ. შეხვედრაზე ყურადღება დაეთმო ღვინის ხარისხს. ქართულმა მხარემ დეტალურად ისაუბრა ქვეყანაში ღვინის ხარისხის გაუმჯობესების კუთხით გადადგმულ ნაბიჯებზე. საუბარი შეეხო საექსპორტო პოტენციალის და ბაზრების დივერსიფიკაციის საკითხსაც. მსგავსი ტიპის დანაშაულებთან თანამონაწილეთა დაუსჯელობას და არასათანადო რეაგირებას მივყავართ. ამის შესახებ პარტია ანადოლიძე ხალხისთვის მდივანმა ინგა გოდერძიშვილმა განაცხადა, რითაც საგარეჯოს მუნიციპალიტეტში მომხდარ ტრაგედიას გამოეხმა უარადროსაც ქმარმა 14 წლის გოგო მოკლა. არასრულწლოვანთა მიმართ იძულებით ქორწინება უმძიმესი დანაშაულია, რომლის დროსაც მოზარდებს ერთმევად თავისუფლება, რჩებიან განათლების გარეშე, ექმნებათ ჯანმრთელობის პრობლემები. ცოტა ხნის წინ მომხდარი საზარელი დანაშაულის მსხვერპლი 14 წლის არასრულწლოვანი გოგო გონა, რომელიც ცდილობდა იძულებითი ტყვეობისგან თავი დაეღწია და საკუთარმა მეუღლემ სასიკვდილოდ გაიმეტა. მათივე განმარტებით პარტია თბილისსა და რეგიონებში ადგილობრივებთან შეხვედრის დროს ყოველდღიურ პრობლემებზე საუბრის გარდა ცდილობს მოქალაქეებს სწორედ აღნიშნულ თემებზე მიაწოდოს სათანადო ინფორმაცია, აუხსნას მათ, რა არის საჭირო, რომ თითოეული ქალის უფლებები საქართველოში მაქსიმალურად დაცული იყოს. ძალიან ბევრი მიმართულებით გვაქვს სამუშაო. ეს გახლავთ არა მარტო საზოგადოების, არამედ კერძო და საჯარო სექტორში მომუშავე პირების ცნობიერების ამაღლება. მონაცემთა დაცვის სტანდარტთან დაკავშირებით მნიშვნელოვნად არის გაზრდილი როგორც მომართვიანობა, ასევე ინსპექტირება. ამის შესახებ პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის ხელმძღვანელმა ლელა ჯანაშვილმა განაცხადა. მისივე თქმით, ახალი კანონი ითვალისწინებს მონაცემთა დაცვის მაღალ სტანდარტს, ასევე სამსახურს აძლევს შესაძლებლობას უფრო ეფექტურად განახორციელოს ზედამხედველობა მონაცემთა დაცვის კანონის აღსრულებაზე. ამ შეიქმნა გეგმური ინსპექტირების დეპარტამენტი, რომელიც ზეგავლენის შეფასებას ახდენს, რისკების იდენტიფიცირებას და იგეგმება ინსპექტირება კერძო და საჯარო დაწესებულებებში, ასევე სამართალდამცავ ორგანოებში, აღნიშნა ჯანაშვილმა. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ისრაელის შეიარაღებულ ძალებსა და ჰამასის შეიარაღებულ პირებს შორის სამხრეთ ისრაელში ღაზას სექტორის მახლობლად 7-8 ლოკაციაზე კვლავ ბრძოლა მიმდინარეობს. BBC-ის ინფორმაციით, ამის შესახებ ისრაელის თავდაცვის ძალების წარმომადგენლებმა დღეს დილით გამართულ ბრიფინგზე განაცხადეს. მათივე ინფორმაციით, ღაზაში 1000-ზე მეტ სამიზნე შეუტიეს. ღაზას სექტორში ისრაელის საპასუხო საჰაერო იერიშების შედეგად დაღუპულთ რიცხვი 436-მდე გაიზარდა. პალესტინის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, დაღუპულთა შორის 91 ბავშვი და 61 ქალია. უწყების ცნობით დაშავებულია 2271 ადამიანი, მათ შორის 244 ბავშვი და 151 ქალი. ამასთან, ისრაელის თავდაცვის ძალების ინფორმაციით, ბოლო მონაცემებით ისრაელში დაღუპულთა რიცხვი 7-მდე გაიზარდა. ისრაელის საჰაერო ძალების განცხადებით ღაზას სექტორში ღამით ჰამასისა და ისლამური ჯიჰადის 500-ზე მეტ სამიზნეს დაარტყეს. საჰაერო ძალების ინფორმაციით, დარტყმები გამანადგურებლებმა თვითფრინავებით, ვერტმფრენებითა და არტილერიით განახორციელეს. განადგურებულ სამიზნეებს შორის არის ჰამასის 7 სამეთაურო ცენტრი, ისლამური ჯიჰადის სამეთაურო ცენტრი. შეგახსენებთ, პალესტინის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ღაზაში ისრაელის თავდასხმების შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 436-მდე გაიზარდა. ირანი რეგიონში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ისლამური თანამშრომლობის ორგანიზაციის საგანგებო შეხვედრის გამართვას ითხოვს. როიტერსის ინფორმაციით, ამის შესახებ ირანის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესპიკერმა ნასერ ქანაანმა განაცხადა. მანამდე ირანმა ჰამასის მიერ ისრაელზე განხორციელებულ უპრეცედენტო თავდასხმებში მონაწილეობა უარყო, თუმცა ხაზი გაუსვა, რომ პალესტინის მიმართ მათი მხარდაჭერა ურყევია. ჩვენ მტკიცედ ვუჭერთ მხარს პალესტინას, მაგრამ ჩვენ არ ვართ ჩართული პალესტინის პასუხში. პალესტინის მიერ მიღებული გადამწყვეტი ზომები წარმოადგენს სრულიად ლეგიტიმურ დაცვას 7-10 წლეულის მჩაგვრელი ოკუპაციისა და არალეგიტიმური სიონისტური რეჟიმის მიერ ჩადენილი საშინელი დანაშაულებისგან, აღნიშნულია გაეროში ირანის მისიის განცხადებაში. მაშინ დაჯგუფება ჰამასმა განაცხადა, რომ ირანის პრეზიდენტმა იბრაჰიმ რაისმა ჰამასის ლიდერთან ისმაილ ჰანიესთან სატელეფონო საუბრისას ისრაელზე თავდასხმა შეაქო.
افغانچی میتیس روسیه دگاد دخو پولتاری توی اوریاتس اتخاص اورمت دخوتم دگایزد. این پرمتیاس رویترسی تالبانی ادمنیستراتیس کاتاستروپ بیسامی نیستروس پرسپیکرزه جانن سایکس دگرد نبیتار تلبس. میسی این پرمتیت دخو پولبشاریز بهوری کالی دباوشیا. اما استن سامی نیستروس پرسپیکریز گنس خد بیت تشه بولی اوریاتس زمیتی ادمیانی. تشه بولی بیس میسه قبض هراتیسم تاباری سواد مخپوز گارت سات اول بیدادگس. میتیس روسیه دگاد دزیاندا انگاند گردا اتاس سمس اتی سخله. Դիդի բրիտանետիս պրեմիեր մինիստր մա ռիշի սունըք մա իսրելշի արսեբուլ վիտարեպաս Սաշիշի դա ստրապատ գանվիտարեպա դիուծ ոդադա գանած խադարում առավի սուրս ռեգիոնուլի էսկալացի իսխելու։ Հոգորդ սունըք մա ժուրնալիստեպտան Հայք անամտ գիցետ գաս իսրայլթան, ռատգան մաս տավդացույ սուպլի բաղս, բրիտանետիս պրեմիերի դաստենց, ռոմ դիդի բրիտանետի սագար է ոսակ մետա սամինիստրոմ չիդրոք ավշիրշիյա իսրայլշի կոլեգաստան բրիտանետիս մուկալակ